მიულოდ ეს 26 მაისის მნიშვნელობაზე განცხადებები დღეს მინისტრთა კაბინეტის სხვა წევრებმაც გააკეთეს. Ჩვენ კარგად ვიცით თუ რამდენად მტკივნეული იყო ეს ჩვენი ქვეყნისთვის ამ დამოუკიდებლობის მოპოვება და ვფიქრობ ძალიან უნდა გაუფრთხილდეთ, ძალიან ფასეულია ეს ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენ ხელისუფლება ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს უფრო ძლიერი. Სწორედ ეს არის ჩვენთან წარმოადგენელი ის თუ როგორ აღიქვამს საქართველოს მოსახლეობა ევროკავშირში ინტეგრაციას არის ცალკეულ ბანერებში, ბროშურებში, პოსტერებში ასახული და ასევე არის ჩვენი მომავალი პრიორიტეტები და განმარტება იმის თაობაზე, თუ რას წარმოადგენს ასოცირების შეთანხმება, რას წარმოადგენს საქართველოს ნატოში ინტეგრაცია და რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება. ეს დღესასწაული ძალიან ბევრი თაობების სისხლით და ოფლით არის მოპოვებული და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღესასწაული ჩვენთვის. ძალიან კარგია, რომ ესეთი ტრადიცია ინერგება დღეს, რომ სამინისტროებს თავიანთი საქმიანობის შესახებ გამოაქვს ინფორმაცია და ადამიანებს ასნობენ. სხვათა შორის ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია. რუსთაველის გამზირზე ყველა სამინისტროს, მათ შორის ჯანდაცვის სამინისტროს, წარმოადგენელი აქვს თავისი აქტივობების პატარა საინფორმაციო კუთხე. ეს არის სოფლის ამბულატორია, რომელიც ზუსტი ანალოგია იმის, რაც 82 ადგილას შეერდება, 82 სოფელში შენდება საქართველოში. ჩვენ სამინისტრო წარმოადგენა ის დანაყოფების გარკვეული ნაწილის შეიარაღება, ის ტექნიკური საშუალებები ჩვენაც გვაგაჩნია. ჩვენ თავს შეგიძლიათ მოინახულოთ, გაერთობით საინტერესო არის. დღეს სახალხო ზეიმია და ჩვენმა სამინისტრომ ეს ამისთვის წარმოადგენელი აქვს მთელი რიგი კომპანიები ახალი წარმოადგენელი საკუთარი პროდუქციით. ეს არის ქართული ღვინო, ფაფლი, სხვადასხვა ტიპის ყველი, ასევე სხვა პროდუქცია, ჩურჩხელი და სხვა ტრადიციული პროდუქცია. შესაბამისად ჩვენ მოქალაქეებს, ზეიმის მონაწილეებს შეუძლიათ დააგემოვნონ ანგარიშის ნაწილი მხოლოდ აქ, იმიტომ რომ ჩვენ რომ მოგვეცეს საშუალება რომ წარმოვაჩინოთ ყველაფერი ის, რასაც ჩვენი კულტურისა და ხელოვნების ხალხი აკეთებს, როგორ მუშაობს, როგორ მოღვაწეობს საკუთარი ქვეყნისთვის, სამშობლოსთვის, აი ალბათ პროსპექტზე ალბათ არ დაეტეოდა. ჩვენს თანამემამულეებს მივესალმები და მიულოცავთ დღევანდელ დღეს. ალბათ ყველაზე უფრო ჩვენ თანამემამულეები გაიხარებენ დღევანდელ დღეს და ისინი განიცდიან ყველაზე უფრო ჩვენი ქვეყნის სიკეთეს და უკეთურებას. მე მინდა ყველას უსურვო თავის სამშობლოში დაბრუნება. ჩვენ დღეს წარმოვადგენთ ყველა ეს ღონისძიება, რასაც ჩვენ ვატარებთ. ჩვენი სამინისტრო წარმოადგენელი არის საქოუწყებო ორგანიზაციებით. ჩვენ მოქალაქეებს შეუძლია გაეცნონ იმ ძირითად აქტივობებს, რასაც ახორციელებს ჩვენი სამინისტრო. აქ არის წარმოადგენელი იმ ტექნიკის ანალოგიები, რომლებიც გამოყენებული არის ჩვენი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებაში. ჩვენ შევეცადეთ წარმოგვედგინა ყველა ეს ძირითადი მიმართულება, რაზეც პასუხისმგებელია გარემოს სამინისტრო. თქვენ ხედავთ დაცული ტერიტორიების სააგენტოს სტენდს, ხედავთ ეროვნული სატყეო სააგენტოს სტენდს, რომელსაც ასევე წარმოადგენილი აქვს ვერტფრენი, რომლითაც მოხდა მავნებლების წინააღმდეგ ტყეების შეწამვლა.